მომთაბარე ცხოვრება თქვენი ფეტიშია? არ ვიცოდი, პამპერსი უგუღმა გაუკეთე. ამ გადმოსახედიდან იმ ჟურნალისტმა დაგღუპათ თუ აგაშენათ? კიდია, მე ხო ვიცი რაცა ვარ. სამ მძიმრებზე ვარდის ფერებში დადიხართ? ჭირის უფალმა მთხოვა გაიხადეო. ბოროტ სამყაროში ვცხოვრობთ? რო ჩაგაბურთხო სულში უნდა მოიწმინდო, მაგრამ ეს არ იყო ადვილი. ეს პიროვნება. ფაქტიური ქორწინება თუ ფაქტიური. მოწმენდილ ცაზე მეხი თუ გაგვარდნიათ? კი. გრძნეული ქალი ხო არ ხართ? იდეალურად შემიძლია მოგიდუღო ყავა. როგორ არ გეზარებათ? გართობა და ქეიფი და დროს ტარება? დროს ტარება, მაგრაც მევასება. მოხვდი ზღაპარ ქვეყანაში. ჭკუაც არ დაგიშლიდათ? და ჭკუა არ დამიშლიდა. წევლა თუ გჩვევიათ? არა, უფრო გინება. რა პონტში ასწორებდა დუბაიში? მართლა გიჟები არიან, მართლა ძალიან ცხელები არიან. ზოგი ჭირი მარგებელიაო, თუ გქონიათ ისეთი ჭირი, რამაც გარგოთ. თუ აძლევ მიეცი. ბოლომდე. შეიხები ისე ძუნწები არიან თუ არა? ეს ფულს არ გახარჯავდათ? თუ ესე შეიძლებოდა რომ კუთხეში ვინმეს მივეყენებინე, აი მაგაზე გავგიჟდი. რისი ნერვები არ გაქვთ ცხოვრებაში? ვინა რო დაიძახებდნენ, ბევრჯერ მithქვია, აი არ ავდგები და ვსიო და პარანორმალური მოვლენები მომხდარა თქვენს ცხოვრებაში? კი, საკმაოდ ბევრჯერ. რო ვერ დაუყვირებ, რომ შენ მეშვი. თუ არ მოგწონს, მიბრძანდიო. გამოსასვლელში ვდგებოდი ჩანთით, რომ მივდივარ და მოხუცი მოდიოდა არა. სასიყვარულო ჯადო იყო? სასიყვარულო ჯადო იყო. რა ცხოვრებისეულ შეცდომას იმეორებთ ყველაზე ხშირად? ფანტაზიებში დავფრინავ. დაუფიქრებელი მხარჯველი ხარ? კი. არის რაღაცა ტრაგედიები, რასაც ტვინი ვერ იაზრებს, ხო? ვერ იაზრებს. რამე დატვირთვა ხომ არ აქვს აი ამ თქვენ სპირიტუალურ ნაწილში? ავითვალი საგადასაცავი. მთელი სხეული უნდა მოიხატოთ? კი. მთავარი სიყვარული სად იპოვეთ? საქართველოში, ემირატებში თუ ამერიკაში? ამერიკაში. უეჭველი ქართველი ნინა ფინქი ტაბატაძე.